Frau Holle. Ert kuriv dedakats, ori kalishvili qavda. Erti mshvenieri da bejiti iqo, meore ki ushno da zarmatsi. Magram dedas ushno da zarmatsi upro uqvarda, radgan imisi gvizlishvili iqo. Mteli ojakhis sakme lamas gogo saqvakiserze. Საწყალი ჩამოჯდებოდა ხოლმე ჭის პირას და იმდენ სართავდა, რომ თითებიდან სულ სისხლის დიოდა. ერთ დღეს ნართი მთლად სისხლის ფრად შეეღება. იფიქრა, მოდი ჭაში გავრეცხავო, გადაიხარა და დახეთ უბედურებას. შიგარ ჩაუვარდა, ატირდა გოგო, გაიქცა დედინაცვალთან და უამბო თავისი გასაჭირი. დედინაცვალი ერთი უგულოვინმე იყო. Magrat gamolanzga geri da gaagdo, rogort chaagde tsadi ise amoigeo. Sva ragza khonda. Tsavida gogo da shishisagan gulgadaleuli chaqta jashi. Utsbat tvalt da ubnelda. Gons ro moego, khetavs ert aqvavebul mindorze dgas. Iara, iara da miadga tones. Tone savse iqo purebit. Ert mamozakha Amo miri akhedan toreb davizvebio. Chavida gogo toneshi da amoqqara khshotebi. Isev gaudga gzas. Chota rom gaiara ertxes miadga. Khe vashlebit iqo dakhunzluli. Shemarkhie, shemarkhie, sul mtsipe vashlebi maskhiao. Shiarkhia khe da setqasavi tsamovida vashlebi. Ertits agar shercha zet. Gogo makripa vashlebi da isev gaudga gzas. Bolos ert khokhs miadga. Kohidan dedaberi gamovida. Iseti ghrjolebi khonda gogom shishisagan gakseva daapira. Dedaberma utkhra. Risa geshinia darchi chemtan. Tu sakmeshi momeshvelebi shen bet zagli ar daqebso. Logini ise unda gamiberdqo. Bumbuli sul tovlis pantelebi vit tsviodeso. Me Frau Holles mezakhiano. Dedaberi iset qbilat emaslatheboda. Ise ikravda gulshi, gogo datanqda da daudga muakhlet. Frau Holles sikharul sazvari ara khonda. Gogo qvelapers uketebda. Ise magrat ubertqavda satsos bumbuli garshemo sul tovlis pantelebi vit tsvioda. Dedaberits kargat ukhtida samagieros. Av sitvas arasodes kadrebda. Qoveldghe shemtsvar mokhrakulebs aqmebda. Gavida karga khani. Ert dges gogos nagveli shemoatsqa. Titonat aritsoda ra atsuxebda. Bolos miqvda, shin dabruneba enatreboda. Tumtsa ak bevrat uketesat tskhovrobda, magram main chinisaken miuzevda guli. Ert dges Frau Holles utkhra. Tumtsa ak tavs kargat vgrznob, magram shin tsasvlis dardi mklas. Ditkhans vegar darchebi, isev chemianebtan unda daubrundeo. Ketili გაგიშვებ. რახან ასე ერთგულად მემსახურე, ჭიშკრამდე მე მიგაცილებო, მიუგო ფრაუ ჰოლემ. ჩავლო ხელი და დიდი ჭიშკრისაკენ გაუყვნენ. გაიღო ჭიშკარი და გოგო მის ქვეშ რომ დადგა, ოქროს წვიმა წამოვიდა. ოქროები ტანსაცმელზე ეცემოდა. იცლიდა და იცლიდა, მაგრამ ისევ აწვიმდა ოქრო. Შენ ისეთი გამრჯე გოგო ხარ, ეს ოქროებიც ღმერთმა შეგარგოსო, უთხრა ფრაუ ჰოლემ და დაუბრუნა ჭაში ჩავარდნილი ძაფის გორგალი. მერე ჭიშკარი დაიხურა და გოგო მიწაზე აღმოჩნდა, თავისი სახლის მახლობლად. ისე რომ ეზოში შევიდა, მამალი ჭაზე შემოჭდა და დაიყივლა. ყიყლიყო, ყიყლიყო, ჩვენი ოქროს გოგო დაბრუნდაო. Ოქროებით დაყურსული გოგო დედინაცვალმაც და დამაც გულში ჩაიგრეს. გოგო მოამბო ყველაფერი რაც თავს გადახდა. ამის შემხედვარე დედინაცვალს მოუნდა იმის უშნო და ზარმაც შვილსაც ეზბედის წეოდა. გაუდგა უშნო გოგო გზას. ჩამოჭდა ჭასთან და დაიწყო დართვა. თითში ეკალი იჩხვლიდა, რომ ძაფის სისხლის ფრად შეეღება. მერე გადააგდო ძაფის გორგალი ჭაში და თვითონაც გადახდა. Როგორც იმის და ამანაც ყვავილებით გადაჭრელებულ მინდორზე ამოჰყო თავი და იმავე გზას გაუდგა. თონეს რომ ჩაუარა, ერთმა პურმა ამოსახა. ამომიღე აქედან თორებ დავიწვევიო. მეტი დარდი არ მაქვს, ხელები დავინახშირო, მიუგო ზარმაცმა გოგომ და გზა განაგრძო.
ცოტა რომ გაიარა, ახლა ვაშლის ხე შემოეყარა და გადმოსახა. შემარხიე, შემარხიე, სულ მწიფე ვაშლები მასხიაო. მეტი საქმე არა მაქვსო, თქვა ზარმაცმა და გზას გაუდგა. ფრაუ ჰოლეს ქოხს რომ ჩაუარა, სულაც არ შეშინებია იმისი ღრჯოლების დანახვაზე, მაშინვე დაუდგა მოახლედ. პირველ დღეს თავ ზალას ატანდა, ბეჯითად ირჯებოდა, ყველაფერს უგონებდა ფრაუ ჰოლეს, რადგან სულ იმ ოქროს ფულებზე ფიქრობდა ფრაუ ჰოლეს რომ უნდა ეჩუქებინა. მეორე დღეს დაეზარა საქმე. მესამე დღეს კიდე უფრო იზარმაცა, დილით ლოგინიდან წელს ვერ ითრევდა. საწოლს რომ უბერტყავდა, ფრაუ ჰოლეს ბუმბული ჰაერში თოვლის პანტელივით არასვიოდა. მალე მობეზრდა ფრაუ ჰოლეს ამისი ცქერა და მოახლე დაითხოვა. ზარმაცსაც გაუხარ, დაიფიქრა, ახლა კი ოქროს წვიმა დამაწვიმებსო. ფრაუ ჰოლემ მიათილა ჭიშკრამდე და რას ხედავს ზარმაცი? ოქროს მაგივრად ციდან კუპრით სავსე ქვაბი არ ჩამოვარდა. აი ესეც შენ გარჯის საფასურიო, უთხრა ფრაუ ჰოლემ და ჭიშკარი მიუკეტა. დაბრუნდა ზარმაცი გოგოშინ, ფლათ კუპრში ამოსვრილი. ჭაზე შემომჯდარმა მამალმა რომ დაინახა, დაიყივლა. ყიყლიყო, ყიყლიყო, ჩვენი კუპრში ამოსვრილი გოგო დაბრუნდაო.